Samurai Krazana Sakartveloshi shemoqvanaze jer saobarits ar aris. Amis shesakheb Shveitsariidan dabrunebis shemdeg Sakartvelos Soplis Meorneobis Saministros Sametsneniero Klevitit Tsentris direktorma isaobra. Levan Ujmajuridzis ganmartebit Aziuri Pharosanas tsinaavdeg bunebrivi mtris Sakartveloshi shemoqvanamde saciroa ganxurtsialdes klevebi, rats amdromde ar daqebula. Sametsneniero shestavlistvis ki autslebelia Evrokavshiris standartebis shesabamisi laboratoria, romlis modernizatsiats Anaseulshi ukve mimdinareobs. Gasul kviras gavtselda ინფორმაცია რომ სახელმწიფო აზიურ ფაროსანასთან ბრძოლის ერთ-ერთ შესაძლო გზად საქართველოში მისი ბუნებრივი მტრის შემოყვანას განიხილავს, რასაც მოსახლეობის მხრიდან კრიტიკული კითხვები მოხვა. საზოგადოების განწყობის ერთ-ერთი მიზეზი მწერის შესახებ არასწორი და არასრული ინფორმაცია იყო. Samurai Krazana არის საშუალოდ 1 მმ. ის ზომით გაცილებით ჩამოუვარდება ფაროსანას. უმეტესად შემთხვევების 90%-ში აზიანებს მხოლოდ ფაროსანას კვერცხს. Samurai Krazana საკუთარ კვერცხებს აზიური ფაროსანას კვერცხებში დებს. Საიდანაც სამი კვირის შემდეგ არა ფაროსანა, არამედ Samurai Krazana იჩეკება. ფაროსანა საშუალოდ 200 კვერცხს დებს, ხოლო ერთ მდედრ კრაზანას მათგან მაქსიმუმ 40-ის პარაზიტირება შეუძლია. Samurai Krazana არის ხმის თავს ცხოველებსა და ადამიანებს, ასევე არც სხვა მწერებს. სამეცნიერო კვლევითი ცენტრის დირექტორი გვეუბნება, რომ იაპონური კრაზანა შემოყვანის შემთხვევაში არ შეუქმნის საფრთხეს ქართული ფუტკარის პოპულაციას. შესაძლო რისკების შესახებ ინფორმაცია გასული წლის შემოდგომაზე ვრცელდებოდა. გასულ კვირას სოციალურ ქსელში იაპონური კრაზანასთან დაკავშირებით კიდევ ერთი არასწორი ინფორმაცია გავრცელდა შესაბამისი ფოტოებით. თითქოს დამწერი ადამიანისთვისაც საფრთხის შემცველია. სპეციალისტები არწმუნებენ საზოგადოებას, რომ ინფორმაცია მცდარია და ფოტოები არასახავს რეალობას. ჯერ სამეცნიერო კვლევებიც კი არ დაწყებულა აზიურ სამურაის კრაზანასთან დაკავშირებით, იმდენად რამდენადაც ამ კვლევებისათვის საჭირო არის სპეციალური ევროკავშირის სტანდარტების შესაბამისი ლაბორატორიის მოწყობა, სადაც დაცული იქნება უსაფრთხოების მეორე და მესამე დონე, ეს იმისათვის, რომ არ მოხდეს თუ როდესმე შემოვა საქართველოში საცდელი ბიზნესისათვის ეგრეთ წოდებული სამურაის კრაზანა, მისი მხოლოდ და მხოლოდ ლაბორატორიულ პირობებში გამოსთა და არა გარემოში, ასე ვთქვათ, მიგრაცია. სამურაის კრაზანა არის ერთ ნახევარი მილიმეტრის სიგრძის შავი მწერი. მისი ძირითადი დანიშნულება გახლავთ აზიური ფაროსანას კვერცხების პარაზიტობა. ანუ ძალიან მოკლედ რომ ვთქვათ, ის კვერცხებს დებს აზიური ფაროსანას კვერცხებში. ჯერ საუბარიც არ არის სამურაის კრაზანას საქართველოში შემოყვანაზე, რაც შეეხება იმას, რომ ის არის ფუტკრის და ასევე სხვა გარემოში არსებული ენტომოფაუნას სასარგებლო წერების, ასე ვთქვათ, ტერი, ამას ვერ დაგიდასტურებთ, იმდენად რამდენად განსაკუთრებით ფუტკართან მიმართებაში ის არავითარ მავნეობას არ აკეთებს. ფოტოები, რომელიც ვრცელდება სოციალურ ქსელში, ეს ახლოს არ არის საერთოდ სამურაის კრაზანასთან, იმდენად რამდენადაც იქ ისეთი ზომის წერის ფოტოებია მოცემული, რომ ბუნებრივი ადამიანებს შეეჭდება, მაგრამ არავით არის საფუძველი იმისა, რომ საქართველოში არის სამურაის კრაზანა ან მისი მსგავსი სხვა წერი, რომელიც ზეგავლენას მოახდენს ადამიანის ჯანმრთელობაზე, ჯერჯერობით არ დაფიქსირებულა და ბუნებრივია არც დაფიქსირდება. ყოველგვარი ორგანიზმის შემოყვანა ქვეყანაში რეგულირდება მკაცრად კანონმდებლობით მისი გარემოზე ზემოქმედების რისკის შეფასების შემდეგ. იმდენად რამდენადაც ეს რისკები ქვეყანაში ჯერ არ შეფასებულა და ჩვენ ვეყრდნობით უცხოელი კოლეგების, მეცნიერების დასკვნებს და მოცემულობებს, თუნდაც სამურაის კრაზანასთან დაკავშირებით, არანაირად არ იგეგმება საქართველოში მისი შემოყვანა.